ნაციონალური მოძრაობა თვითმართველობის არჩევნებზე კანდიდატებს პრაიმერის გზით შეარჩევს. წინასწარი არჩევნები ჩატარდება თბილისში და რეგიონებში. მიხეილ მაჭავარიანის განცხადებით, ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნებისათვის სხვა ოპოზიციურ პარტიებთან გაერთიანება ამ ეტაპზე არ განიხილება. ნაციონალურ მოძრაობა ამ არჩევნებზე ატარებს პრაიმერის, მე ახლა ვერ გეტყვი თუ რა ხდება ჩვენი კანდიდატი. ხელისუფლება საკმაოდ შეშინებულია, შეშფოთებულია და ის პოლიტიკურ ოპონენტებს უბრალოდ იქ სადაც სუსტი პოზიციები აქვს უბრალოდ აპატიმრებს და იჭერს და ამით ანთავისუფლებს პოლიტიკურ ველს.